მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. გადაწყვეტილება უკვე მიღებული გაქვთ. მოდით ნახოთ, სადამდე მიიყვანდეს თქვენი დასახული მიზანი, რაც უკვე გადაწყვეტილი გაქვთ, რას მოგიტანთ ეს თქვენი გადაწყვეტილება და რამდენად თქვენია სამყაროს ამდენად მოეწონება ეს ნაბიჯი, ეს თქვენი ნაბიჯი. მოდით ნახოთ, შევხედოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ. თქვენთვის გაიშლება ორი დასტა, ერთი ჩვეულებრივი დასტა, ჩვეულებრივი სათამაშო კარტი, რომელიც ითავსებს ამავე დროს ტაროს ინფორმაციას და თავისი ინფორმაციას. ანუ ორი ერთად, ორი ინფორმაცია ერთ დასტაში, ტაროსი და თვითონ ამ კარტის. და მეორე დასტა ეს იქნება ლენორმანი, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ლენორმანი. მოდით ნახოთ აბა, თქვენი გადაწყვეტილება, რასაც ელოდებით მომავლიდან, რას მოგიტანთ ეს თქვენი გადაწყვეტილება, რამდენად სწორია ეს თქვენი ნაბიჯი. ნახოთ აბა, ჯერ შევხედოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ ამ ეტაპზე, აი ამ თქვენს დასახულ მიზანთან დაკავშირებით. თქვენი ფიქრები უკავშირდება ადამიანს, ორი შეყვარებული ადამიანი. ნახეთ, შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა. ამოვიდა ორი გული. ნახოთ აბა, თქვენი გრძნობები მის მიმართ. ეგრევე ამოვიდა პირადი ურთიერთობის საკითხი. ეგრევე. აბა, ნახოთ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნახეთ. ეს არის ბედნიერების მოლოდინი. ბედნიერების მოლოდინი თქვენი ფიქრები და ხანდახან ცრემლიც. იმდენად გინდათ ბედნიერება მასთან ერთად, იმდენად გინდათ მასთან ერთად ყოფნა, რომ ხანდახან ჩაიძირებით ხოლმე ოცნებებში და სევდაში. და რა არის აქ სევდიანი, რატო უნდა იყოს სევდიანი, თუ თქვათ ეს ურთიერთობა არის ორივეს ნებით, ხო? რატო უნდა იყოს ეს ურთიერთობა ასეთი სევდიანი, ცრემლები ჩანს. აბა, ვნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა გული, ოღონდაც ამოტრიალებული, ნახეთ, ამოტრიალებული გული. ამ ეტაპზე ეს ადამიანი დარწმუნებული არ არის თავის გრძნობებში. მოდით თქვენც ნუიჩქარებთ, ხო? Ну ააჩქარებთ ამ ადამიანს და ну აიძულებთ, რომ რაღაც ითამაშოს თქვენს წინაშე, სიყვარულობანა, ასე ვთქვათ, და თქვენთან იყოს. Ну აიძულებთ, მიუშვით ნებაზე. ნებაზე რომ მიუშვით და თქვენს რომ არ ინერვიულებთ, უფრო კარგად მოხდება ყველაფერი. აბა, შემდეგ ნახოთ აბა. ესე იგი, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები, კონფლიქტური სიტუაცია, შიგადაში, მაგრამ ეს ისეთი კონფლიქტი არ არის, რომ დახოცოთ ერთმანეთი. ეს ისეთი კონფლიქტია, რომ დიალოგის გზით შეიძლება მორიგდეთ, ისაუბროთ, დაალაგდეს თქვენი ურთიერთობა, გესმით? აბა, ნახოთ თქვენი ემოციები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენი ემოციები. აი, თქვენ იმდენად ბედნიერი ხართ მასთან ურთიერთობით, აი ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. ნახეთ, სამი გული ჩანს, ხო? სამი გული. ანუ გაქვთ იმედი თქვენ, რომ აი ეს ურთიერთობა გამოიღებს რაღაცა ნაყოფს, რაღაცა ბედნიერებას. ძალიან კარგი. იცით, რა ის შემთხვევაში ჩვენი რწმენა, ჩვენი იმედი აღწევს ხოლმე თავის დასახულ მიზანს. ვიზუალიზაციის პრინციპით ჩვენი წარმოსახვით ზოგჯერ ხდება ხოლმე ასეთი რაღაცა, ჩვენი ოცნებები და ჩვენი ფიქრები მატერიალიზდება. მოდით ნახოთ აბა, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა და მოდით შევხედოთ ახლა რა გადაწყვეტილება მიიღეთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა, შევხედოთ რა გადაწყვეტილება მიიღეთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა, შევხედოთ რა გადაწყვეტილება. ეს არის შვიდიანის თასები რაღაც ოცნების დონეზე. გადაწყვეტილება მიღებულია, მაგრამ ჯერ ოცნების დონეზე. ჩანაფიქრი ჯერ არ არის განხორციელებული, მაგრამ აპირებ, რომ განახორციელოთ ეს ჩანაფიქრი.
ნახოთაბა რა ჩანაფიქრია ეს კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით შევხედოთ. ორიანის კვერთხები ჯერ არ გადავიწყვეტიათ, ჯერ რაღაც იცით როგორ სიტუე, როგორ ეტაპზე ხართ, რომ აი გავბედო თუ არ გავბედო, ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ რაღაც, აი არ ახართ დარწმუნებული გესმით, გავბედო თუ არ რაღაც, აი არჩევანი ვერ გავიკეთებიათ. ნახოთ აბა როგორ ხედავს არო თქვენს გადაწყვეტილებას და რას გირჩევთ ნაბიჯის გადარტყმას თუ არ გადარტყმას. მოდით ახლა ისე დავსვათ ეს შეკითხვა. ნაბიჯის გადარტყმა რას მოგიტანთ, ხო? მოდით ნახოთ. ნაბიჯის გადარტყმა რას მოგიტანთ? რვიანის მონეტები, აბა მოდით ნახოთ. რვიანის მონეტები, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენი მოქმედება, თქვენი კმედით უნარიანობა გამოიღებს შედეგს, კი ბატონო, და აბა ნახოთ ეს მოქმედება, ამოქმედებაზე, აი ნაბიჯზე რა რეაქცია ექნებოდა, რა რეაქცია ექნება კონკრეტულ პიროვნებას. კონკრეტულ პიროვნებას, იცით, ტარო გირჩევთ, რომ შეარჩიოთ ისეთი სიტუაცია, როცა ეს ადამიანი იქნება პოზიტიურ ხასიათზე. შეარჩიეთ სიტუაცია და შეარჩიეთ მისი ხასიათი. რაღაც ცოტა ისეთი პიროვნება ჩანს, რომ შეიძლება ისეთ ხასიათზე შეგვდეთ, რომ რაღაც არაადეკვატური პასუხი მიიღოთ აი ამ თქვენს ნაბიჯზე, ხომ გესმით? ეს პიროვნება ერთგვარი თქვენთვის წარმოადგენს ეს პიროვნება ერთგვარი დესტრუქციული ძალაა. დესტრუქციული. რასაც აკეთებთ ყველაფერს, აი რასაც აკეთებთ, რაც აუთოვებთ, რეცხავთ არის, რასაც აკეთებთ, სულ თვალწინ გიდგათ ეს პიროვნება, სულ მასზე გეფიქრებათ. სულ. ნახოთ, აბა შევხედოთ, ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში როგორ შემოვიდა, როგორი ენერგიებით. ეს ჩანს, ორი ამოვიდა, ხო? ორი არკანი ამოვიდა და აქ ჩანს, ესე იგი, პიროვნება გრძნობებით, აქ ჩანს ამ პიროვნების გრძნობები, კი, მაგრამ შეუმდგარი პიროვნება მინდა გითხრათ და არ არის ამდო მისი გრძნობები. თქვენ შეგიყვარდათ, ნახოთ თქვენი გრძნობები, აი ნახეთ, თქვენ შეგიყვარდათ რვიანის თასები, შეგიყვარდათ, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ეს პიროვნება, ამ პიროვნების გზნობებს არ უნდა დაეყოთ. სასურველია გადაიხედოს ეს ურთიერთობა. ესმით, გადაიხედოს ეს ურთიერთობა, გადააფასოთ ეს თქვენი ურთიერთობა და ჩამოწერეთ ფურცელზე პლუსები და მინუსები ამ ურთიერთობაში. ესე იგი, რა მინუსები გახსოვთ ამ პიროვნებისგან, რა პლუსები გახსოვთ ამ პიროვნებისგან და უნდა გეღირდეთ, იცით, ამ პიროვნებას, რა მძიმე ხასიათების ადამიანთან უნდა გეღირდეს ურთიერთობა. თუ მას იმდენად კარგი და პოზიტიური პლუსები აქვს, ხასიათები, ანუ ხო, თუ მას ძალიან ისეთ პოზიტიური ხასიათები აქვს, რა თქმა უნდა, მაშინ გიღირთ. გიღირთ ამ პიროვნების შენარჩუნება და იქნებ რაღაცნაირად წაიყვანოთ თქვენ შუაზე და რაღაცნაირად გამოასწოროთ. მაგრამ იმდენად მძიმე ხასიათების, იმდენად თავისებური ხასიათების ადამიანი ჩანს, რომ ეს იქნება თქვენთვის ნამდვილი ტვირთი. ექვსიანი გული, აბა რას მოგიტანთ? დღის გზა თქვენ მოგიტანთ დიდ სიხარულს, რაღაცა ფინანსური სიხარული. შეიძლება საჩუქარიც მოდიოდეს ჩაფიქრებული პიროვნებიდან. ნახოთ, აბა სამიანი სიყვარულზე საუბარი და იცით რა არის, აქ ჩანს რაღაც ცოტა ისეთი ფინანსური ინტერესიც კონკრეტული პიროვნების მხრიდან და შეიძლება კამათიც მოგივიდეთ აი ამ რაღაც ფინანსებთან დაკავშირებით ამ პიროვნებასთან. კამათი საუბარი, აბა ნახოთ ეს კამათი როგორ სახეს მიიღებს. ეს პიროვნება გამოდის ამ შემთხვევაში გამარჯვებული ამ საუბარში და თქვენ აიღებთ თქვენს თავზე, რომ რაღაცნაირად ასიამოვნოთ ეს პიროვნება, აი ამ ფინანსურად გესმით, რაღაცა დაუკმაყოფილოთ, აი ეს სურვილი, არ ვიცი ეს რა არის, შეიძლება რაღაცა თანხა მოგთხოვოთ. იცით რა, ისეთი ინფორმაცია ამოდის, რომელიც მიუთითებს, რომ თქვენთვის უფრო მეტია სასურველი, მეტი პიროვნება. როგორ გითხრათ, პიროვნულად ხო უფრო მეტს იმსახურებთ, ვიდრე ეს არის, ხო გესმით? უფრო მეტს იმსახურებთ. აბა ნახოთ, ახლა შევხედოთ, როგორ მოსწონს კარტს.
ჩვენთვის ეს ვარიანტი, ეს პიროვნება როგორ მოსწონს. ეს ვარიანტი როგორ მოსწონს ჩვენთვის სამყაროსა და ნახოთ. საუბარი არის ოჯახის შექმნაზე, ამ პიროვნებასთან ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც რაღაც ერთად ყოფნა, ერთ ოჯახად ყოფნა, მაგრამ ყველაფერს აფუჭებს რაღაც ამ პიროვნების მხრიდან, აი ამ სერიოზული საკითხის მიმართ არასერიოზული დამოკიდებულება. კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ ურთიერთობა უნდა გადაიხედოს და არ იჩქაროთ. არიჩქაროთ. ასეთი რჩევა აქვს თქვენთვის. აი ეს ისეთი მოკლე გაშლა და მოდით ახლა შევეკითხოთ ლენორმანსაც. ლენორმანსაც შევეკითხოთ, აბა, ბაკის პარკში ვარ და ისეთი ისეთი სიტუაცია აქვს. აბა ნახოთ. ესე იგი, როგორ ხედავს, რას გირჩევთ ლენორმანი ამ პიროვნებასთან? ამ პიროვნებასთან გირჩევთ, რომ ეს ურთიერთობა გადაიხედოს და ძალიან ჭკვიანურად მოექცეთ. აი ნახეთ, სანამ დაფიქრდებოდეთ, სანამ საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებდეთ, ხო, დაოჯახებასთან დაკავშირებით, ჯობს, რომ გადააფასოთ ეს ურთიერთობა, დაფიქრდეთ და იფიქროთ, რომ უნდა გიღირდეთ, გესმით, ეს ურთიერთობა. უნდა გიღირდეთ, აი წარმოიდგინეთ, შეიძლება თქვენ ეხლა ისე ინტენსიურად ერთად არ ხართ, მაგრამ დადგება დრო, როცა შეიძლება ერთად იყოთ, ერთ ჭერქვეში, ერთ ოჯახად. თქვენ შეძლებთ მასთან ერთად ერთ ჭერქვეში ცხოვრებას? აი მოდით ასე დავუშვით ჩვენთან შეკითხვა. ექვსიანის მონეტები. რას მოგიტანთ ეს პიროვნება ერთ ოჯახად ცხოვრების სიტუაციაში? აქ ჩანს პიროვნება მამაკაცი, რომელიც ლეგის კვერთხებით ამოდის. ეს პიროვნება უფრო მოწოდებულია, როგორიცით, არა ოჯახის კაცი და არა ოჯახის მეუღლე, არამედ როგორც გართობის კაცი ესმით. აი ასე მოიაზრება ეს პიროვნება ზოგადად, როგორც პიროვნება. კარგით, ძალიან გავიგრძელდა, ესეც ლენორმანის პასუხი და გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო, ვისთვისაც ღირებული იყო ეს ინფორმაცია. ვისთვისაც ღირებული იყო ეს ინფორმაცია, დაალაიკეთ ვიდეოს ქვემოთ. მოიწონეთ ეს მადლიერება, აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის, უბრალოდ ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობთ, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. იმერე 599-577-343. დამირეკეთ, დამიმეზიდეთ, დავწყოთ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტასო. თქვენსავე შეკითხვებზე ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეწოდინებათ კონკრეტულ პიროვნებასთან გააგრძელოთ თუ არა ურთიერთობა, გახვიდეთ თუ არა, გახვიდეთ თუ დარჩეთ ურთიერთობაში, ესა თუ ის სიტუაცია წამოიწყოთ თუ არა, როგორ უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, ხო? ასე გვაწვდის ინფორმაციას ტარო და გვაფრთხილებს. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. იმეორე 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გიწუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ბარმილობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.